გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ესე იგი, დღეს მინდა ესე იგი შემოგთავაზოთ მეგობრებო ხალადეცის გაკეთება, ესე თქვათ, ესე შევარქვათ. რა თქმა უნდა, ყველა მომიტევეთ, რა ვიცი, ახლა Facebook-ზე ბევრმა ნახა ჩემი ვიდეო, ხორც რომ ბოლავდი და ძალიან ბევრი კრიტიკა წამოვიდა, რომ რატო ადამიანი მარტოკა, რატო სხვას მარტო და ასე შემდეგ. მეგობრებო, ყველას გასაგონად ვიტყვი და მომიტევეთ კიდევ ერთხელ ყველამ, რომ მე KPR გამიმართავს და ახლა ერთი ჭიქის დალევის გულისთვის არავის არ შეაწუხებ ხო ადამიანი. ხო, კარგით, მოდი მე გავიაროთ. ესე იგი, მეგობრებო, ღორი რა თქმა უნდა არის ისევ და ისევ რადიო სადგურიდან, რადიო სადგურელი, რადიო სადგური დავით ძმა შენგენაცვალი, ძალიან კაი გოჭეს მომყიდი ხოლმე. მეგობრებო, ესე იგი, ხალადისი კეთდება რისგან და როგორ? ესე იგი, ვიღებთ რა თქმა უნდა ღორის ფეხებს. მე ხა ჩემ შემთხვევაში მაქვს წინა ფეხი და უკანა ფეხი. ну, ესე თქვათ, მეორე წინა ფეხი და უკანა ფეხი სიდეთ შევუნახე. და ესე თქვათ, ნახევარი თავი. ესე იგი, მეგობრებო, წყალი ეხლა კი გაგიკვირდებათ, რომ რატომ არის ესეთი ფერი. წყალი არის, ესე იგი, შეფერილი ღვინო ალადასტურით. მე მაგალითად მომწონს, როდესაც ხორცის ესე თქვათ, კერძები კეთდება ღვინის ჩარევით. პირდაპირ ესე თქვათ, ღვინის ჩარევით. ესე იგი, მეგობრებო, არის ვალაგებთ რა თქმა უნდა ამ წყალში. მეგობრებო, მინდა შეგახსენოთ მეგობრებო, რომ წყალი, ესე იგი, რაც უფრო დამდგარი აღებული, ესე ვთქვა, ხო, 3-4 დღე რომ მიდგეს, მით უკეთესია და მით სასარგებლოა, მეგობრებო. ესე იგი, ეს გვაქვს, მეგობრებო, აი, ენა არის დელიკატესი. ყველამ ვიცით ალბათ და არის, მეგობრებო, ესე ვთქვათ, ყბის თავის ნაჭრები. მე ხან თლიანი თავის მოხარშვას, მეგობრებო, არ დავიწყებ, მაგრამ შეიძლება თლიანი თავიც მოიხარშოს ღორის, ესე ვთქვათ, და იმისგან გაკეთდეს. ესე იგი, მეგობრებო, ვალაგებთ ჩვენი ხალადეცის მასალას ისეთი გათვლით, რომ წყალი თავს მოსდიოდეს მას სადღაც 5-6 სანტიმეტრი. გასაგებია, ხო? თავს რომ მოსდიოდეს. მერე, მეგობრებო, ვდგავთ ამ ქვაბს ჩვენ მაღალ ცეცხლზე. რა შეიძლება მაღალ ცეცხლზე? ვეცდებით იმას, მეგობრებო, რომ მალე ადუღდეს, მაგრამ მერე რა თქმა უნდა ცეცხლს, ესე იგი, ვუკლებთ გასქურას. იქნება თუ დენის ქურა იქნება და ნელა-ნელა ვადუღებთ, მეგობრებო. ვადუღებთ იმ დონემდე, სანამ, მეგობრებო, სანამ ხორცი არ მოცილდება ძვლებს ძალიან ადვილად, მეგობრებო. სანამ ხორცი ძვლებს ძალიან იოლად არ მოცილდება და არ გამოშორდება. გავიგეთ, ხო? რა თქმა უნდა, ბევრმა იცის, მეგობრებო, და ბევრს აინტერესებს, მაგალითად მე როცა არ ვიცოდი, რა თქმა უნდა მაინტერესებ და ხალადეც როგორ აკეთებდნენ, რა ვიცი, შეგვიძლია დავარქვათ მუჟუჟი და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი დასახელება აქვს. მეგობრებო, ესე იგი, შევატყვეთ, რომ ხორცი უკვე მოდის, ესე ვთქვათ, ხორცი უკვე მოდის, საცა უკვე გამზადდება და სადღაც 1 საათი რომ დააკლდება, მეგობრებო, ხო? დუღილი გამზადებამდე. ესე იგი, რას ვაკეთებთ, მეგობრებო? ვიღებთ ნიორს, ოხრახუშს, ხახვს, სტაფილოს. ხახვს გავჭრით 4-ად, 5-ად, რა ვიცი, ვისაც როგორი ხერხება. ნიორს 2-ად, 3-ად, რა ვიცი ესე. ოხრახუშს მაგალითად შუაზე გადაჭრაც ეყოფა და სტაფილოს დავჭრით, ესე ვთქვათ, პატარა კვადრატებად, ან როგორც მოგვეხერხება და რა თქმა უნდა ჩავაყრით, ესე ვთქვათ, როდესაც უნდა უკვე დააკლდეს 1 საათი მოხარშვა. მეგობრებო, არავითარ შემთხვევაში წყლის დამატება არაა საჭირო, იმიტომ რომ ხორცი გამაგრდება ცივწყალს, რომ ესე იგი დაასხავთ და ნუ არაა საჭირო ერთ სიტყვით. ხო, სუნელებიდან, მეგობრებო, რას ვიყენებ, ნახეთ. ესაა შავი პილპილი, ესაა, მეგობრებო, კოწახური,
ყველა მიცით, ხორცის საჭმელებს მაგრად უხდება. რა თქმა უნდა, წითელი წიწაკა, ძირა, მეგობრებო, არანაკლებ უხდება ხორცის საჭმელებს, დაფნის ფოთოლი და მარილი. მარილზე მინდა მოგახსენოთ, მეგობრებო, ის, რომ მარილი თუ იქნება მაგალითად ქვამარილისგან, ხო, ქვამარილი დიდი დიდი ნატეხები რომ იყიდება ხოლმე ესე ვთქვათ ბაზარში, აი ის მარილი მაგალითად მე უფრო მივესალმე მაგ მარილს, ესე იგი. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა პლუსი აქვს იოდიზირებულ მარილსაც, იოდიზირებულ მარილსაც თავისი პლუსი აქვს, ვისაც ნაკლებობა აქვს იოდის, რა თქმა უნდა, უნდა მიირთვან მხოლოდ და მხოლოდ იოდიზირებული მარილი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რახან საკვებს შეეხება დღევანდელი ჩვენი ვიდეო, მეგობრებო, რომ იოდს შეიცავს ძალიან ბევრი პროდუქტი, ესე ვთქვათ, და რაც მომადგება ახლა ენაზე გეტყვით, ეს არის კიბორჩხალა, მეგობრებო, საბადოა იოდის, მინდა გითხრათ, კიბორჩხალა, ესე იგი საბადოა იოდის, და რა თქმა უნდა, კაკალი, ნიკოზიანო. კარგით, მეგობრებო, ესე იგი პროცესს გაგახსენებთ, დავდგით მაღალ ცეცხლზე, მერე ვადუღებ სადღაც 3-4 საათამდე, რომ ძვალს გამოცილდეს, მეგობრებო, ხორცი, და სადღაც 1 საათი რომ დააკლდება, მეგობრებო, ვაყლის სუნელებს აი ამ ყველაფერს და აი ამ ყველაფერს, როგორც მოგახსენეთ. მერე, მეგობრებო, რა ხდება, ესე იგი ხორცს გადმოვიღებთ მოხარშულს, დავა კუცმაცებთ რამხელა ნაჭრებათაც ჩვენ გვიხარია. ანუ როგორც სოკოს დახეჩვა იციან ხოლმე, შეიძლება ისეც დაიხეჩოს, მეგობრებო, ეს ხორცის ნაჭერი დანით ჩაიკაფოს და კონტეინერში, მეგობრებო, ქსურთ, ესე ვთქვათ, პოდნოსზე განვალაგებთ, გავფენთ ამ ხორცს, თხელ ფენათ, მეგობრებო, და მინდა მოგახსენოთ კიდე რა. ესე იგი, რა თქმა უნდა, ფანტაზია რომ ავამუშაოთ, შეიძლება ჩვენ სილამაზის გულისთვის ოხრახუშის ფოთლები გავუფინოთ კიდევ ძირზე, გამოჭრათ ნაირნაირი, ესე ვთქვათ, ვარსკვლავები სტაფილოსგან, რა თქმა უნდა, რომელიც აქ მოგვეხარშება, და ის, ესე იგი, ვარსკვლავების გავუფინოთ ძირზე, მეგობრებო, ამ პოდნოს ან კონტეინერს, რაშიც უნდა ჩავასხათ მერე ჩვენ ეს. ესე იგი, ხორცი და კუცმაც და, მეგობრებო, ხო, მთავარი აი რა არ უნდა გამორჩეს, მეგობრებო, ეს ყველაფერი რომ მოიხარშება, ეს ყველაფერი, ხორცი ამოვიღეთ, ეს ყველაფერი დარჩა შიგნით, ხო, ქვაბში, მეგობრებო, ამიანად ხომ არ ჩავასხავთ ჩვენ, მეგობრებო, ესე იგი, რას ვაკეთებთ ჩვენ, ვმუშაობთ და გვაინტერესებს გემო, ხო, და არა რამდენი ინგრედიენტისგან შედგება, მაგალითად, ხო, არ გვინა ჩვენ ეხლა დაფნის ფოთოლს არც მე არ ვჭამ და არც სხვა არ ჭამს, ხო. ესე იგი, რას ვაკეთებთ, მეგობრებო, ვიღებთ ძალიან წმინდა საცერს, საცერი ვთქვათ ესე, და იმ საცერში ამ ბულიონს, მეგობრებო, გავატარებთ, იმ საცერში ჩავასხავთ. ესე იგი, ეს ყველაფერი, მეგობრებო, ანუ დარჩება, რა თქმა უნდა, საცერს ზემოთ, გემო, რა თქმა უნდა, მეგობრებო, და რა ქვია, თვისებები, რაც მას გააჩნია, სასარგებლო თვისებები, გაყვება იმ ბულიონს და წეღან, როგორც გითხარით, ესე იგი, დაკუცმაცებულ ხორცს, მეგობრებო, ზემოდან მოვასხავთ ამ ბულიონს. მე ახლა შევეცდები, მეგობრებო, რომ ეს პროცესი მთლიანად შემოგთავაზოთ, ალბათ ვიდეოს მიმბა მომიწევს ერთმანეთზე და ღმერთმა ქნას, რომ მთლიანი პროცესი შემოგთავაზოთ. კიდევ რა არ გამოგჩით, მეგობრებო, ბევრი მაიცით, რომ ხორცი როდესაც იწყებს ადუღებას, მოიგდებს ხოლმე ზემოდან ქაფს, ძალიან არასასიამოვნო ქაფია, ესე ვთქვათ, და ის ქაფი უნდა მოიქაფოს ხოლმე დახვრეტილი კოვზით, ქაფქირით, ეს ქაფქირი ქვია მაგ კოვს, და ერთ სიტყვით ესე, მეგობრებო. მე ახლა, რა თქმა უნდა, ვიდეოს გავწყვეტ და შემოვდგავ გასქურაზე ქვაბს თავისი ხორცით, ესე იგი, და ნახოთ რა იქნება, მეგობრებო, რა გამოვა, რა თქმა უნდა, ყველაფერი კარგი გამოვა. და ბოლოს უკვე, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს რომ გაგრილდება, შევდგათ ან მაცივარში, ან გრილ ადგილას, აივანზე მაგალითად, ოღონდ რა თქმა უნდა კარგად შეფუთულს. კარგით, მეგობრებო, ეს იყო პირველი ეტაპი, ღმერთმა ქნას იყოს მეორე ეტაპი, გადავიღებ და შემოგთავაზებთ. დროებით.